და ძვირფასო რადიოსნელებო და ძვირფასო ტელემაყურებლებო, რა თქმა უნდა, მედია კავშირი ობიექტივი ეთერში, ეს გადაცემა პირისპირ, მე კი ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე გახლავართ და როგორც უკვე დაანონსებულიყო და შეგპირდი, დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი, უმშვენიერესი ქალბატონი, არ ვიცი სხვა შორის რამდენმა იცის მისი ნამდვილი სახე და გვარი, იმიტომ რომ სულ რაღაც ერთ მარტი მშვენიერ სახეში ერთიანდება მისი სახეც და სახელიც. თამარ ნადირაძეა დღეს ჩემი სტუმარი მარიგოლდი და საღამშვიდობისას ვეთქვი რა თქმა უნდა ქალბატონ თამარ მოგესალმებით როგორ გიქით? მე მოგესალმები და მივესალმები ჩვენ ცელემა. ისე რომელზე უფრო იხედებით ხოლმე მარი მე ძალიან ბევრი ჯერ მქონია ესეთი შემთხვევა მარიგოლდი სად არის? სად რა თქმა უნდა ეს ყველა მიცის რომ ქალბატონ თამარ ვრეაგირებ, იმიტომ რომ მივეჩვი. ზედმეტ სახელად ჩამოყალიბდა მშვენიერი ზედმეტი სახელი, მაგრამ რამდენი წელია? რომ ნამდვილად 6 წელია. 6 წელია და გონიათ რომ მართლა ასე ქვია. მე რომ მე მარი მქვია და მარიგოლდს ამიტომ ვეძახით. ოქროს მარი. ოქროს მარი. მოკლედ მივხვდით თქვენ ვინც არის დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი და რა თემაზე გვექნება საუბარი, ამასაც დაახლოებით ხვდებით, თუმცა აქვე მინდა გაგემჟღავნოთ, რომ ჩვენ არ გვექნება საუბარი მხოლოდ იმ საქმეზე, რასაც ქალბატონი თამარი აკეთებს, აი ეს წლებია და მე მინდა რომ სულთან დებატების რეჟიმში შევიდეთ და არ მოგცეთ უფლობა მონოლოგის რეჟიმში საუბრის, იმიტომ რომ მაქვს რაღაც საინტერესო შეკითხვები, ჩათვალეთ რომ თვითონ არ მიცნობთ. ჩათვალეთ. ხო. Ну, бренди Marigold-ი არ ვიცი ხა 10-დან ალბათ 900 რომ გააღვიძო, იცის რაც არის. და რას ემსახურება. და მინდა გითხრა და მადლობა გადაუხადო კიდევ ერთხელ ქართველ მოსახლეობას, ქართულ მოსახლეობას, ზუსტად მათი ცნობადობის და მათი დამსახურება იყო ის, რომ წელს უკვე მესამედ კიდევ ერთხელ მოგვენიჭა ლიდერი ბრენდის წოდება. კიდევ ერთხელ მადლობა ქართულ ბრენდს, ქალბატონ მანას და მითხრა დამირეკა, რომ მინდა არ მინდა სხვა გზა არ მაქვსო, იმიტომ რომ ეს გამოკითხვის შედეგად ხდება. რას აკეთებ? ამ წლების განმავლობაში მე კი ვიცი რასაც აკეთებს და მაყურებელთან ერთად ამაზე ვისაუბროთ. ქალბატონი თამარი ხვატაშორის მე რომ მკითხო და მე რო უფლება მქონეს, არ ვიცი სადღაც უნივერსიტეტში ინსტიტუტში შევქმნიდი განყოფილებას, რომელსაც დავარქმევი პიარის რაღაც ხაზით, რომ მასწავლებლები ჭირდებათ და ლექტორები და გავუშვებდი ხელმძღვანელო ქალბატონ თამარს, იმიტომ რომ ეს მის ეს აი თქვენ ამ 6 წლის განმავლობაში რო ბრენდი გამختارიყო ეს რო იმას რო დაძინებულს გავაღვიძებ, იცით მარიგოლდი რა არის? აი როგორ მიაღწიეთ ამ ყველაფერს? იცით ჯერ მინდა ყველაზე მეტად აღნიშნო ის, რომ ეს მარტო ჩემი დამსახურება არ არის და ეს არის ჩვენ გვაქვს გუნდური პრინციპი, აი წლების წინ 10-ოდე წლის წინ მე ჰელსინკში გახლდით, ფაცერის ქარხანა, ესეთი შოკოლადების ქარხანა და იქ, ნუ ის რა თქმა უნდა, ზარმაზარია ერთი პლეხანოვის ხელა, მაგრამ წავაწყდი ასეთ რამეს, რომ იყო ერთიანად შეკრული, აი ამ ხელა ქარხანა იყო ერთიანად ოჯახ ხური ქარხანა იყო, ხო? ანუ დედა, ბებია, ბაბუა და თუ ვინმე სურვილი აქვს, რომ მის შვილს თუ შვილიშვილს გააგრძელოს, ხო? ისინი ყველანი უკვე დასაქმად გარანტირებული სამსახური. ანუ თამამავლობით ასაქმებენ თავიანთ. დიახ, დიახ და აი რაღაცა იცით რა არის, რაღაცა რომ იცი რომ იქ შენი შვილიც დასაქმება, შენი შვილი. საოჯახო ბიზნესი ქვია მაგ ყველაფერს. ხო, აი მე ვერ გეტყვი იმდენად რამდენად იყო მათი სათავეშიც, მაგრამ ძალიან მომეწონა ეს იყო დიდი პატარა ქალაქი, სადაც თავიანთი ბაღებიც კი იქვე ქონდათ, რომ რამე თქვათ, ან ბავშვ თუ გართულება, ან მშობელს იქვე მოენახულებია და აი მთლიანად ისინი თანამშრომელს ხელს უწყობდნენ იმისთვის, რომ მთელი გული და სულით კარგი განწყობით ყოფილიყო სამსახურის მიმართ. ანუ უქმნიდნენ განწყობას და დიდი, რომელიც ჩვენ გიდობას გვიწევდა ქარხანაში, იყო დაახლოებით ალბათ 75 წელს მიტანებული ქალბატონი და ეს ამას ყველაფერს ისეთი დიდი სიყვარულით, ენთუზიაზმი და აიცი, როდესაც რაღაცას ადამიანი მოვალეობის მოხდის გამო აკეთებს რაღაცას გული, აი ეს ეთყობა და ეს ძალიან მომეწონა მაშინ და აი გადავწყვიტე, რომ რაღაც მსგავსი, რა თქმა უნდა, მე არც იმხელა შესაძლებლობა და არც იმხელა გასაკანი, მაგრამ ნუ პატარა ოჯახი შეგვექმნა და პირველი როდესაც მე თანამშრომელს ჯერ ესეთი უცხოს არ ვღებულობ არასოდეს. თუ არ ვიცი მეც ოჯახი შვილობა, წარმომავლობა, მე ამას ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ, ანუ რა ოჯახშია გაზრდილი და მისი შინაგანი ინტელექტი და შემდგომ პირველი შეკითხვა რაც იყო ხოლმე, ყოველთვის ვეუბნებოდი პირველი სიტყვა, რომ თუ თქვენ მოდიხართ აქ მხოლოდ ფულის გამო შეგიძლიათ აღარ მოხვიდეთ, აქ უნდა აკეთოთ სიყვარული თქვენი საქმე და ნახოთ რა იქნება. სიყვარულით გაცემული ყოველთვის თავის ნაყოფი. და ასე დაიწყო ეს ყველაფერი 6 წლის უკან, როგორც მე ვფიქრობ. რაც შეეხება პიარში, ნუ რა თქმა უნდა, მე არასოდეს არც და არაფერი ამხრივ არ მისწავლე, ეს ალბათ შინაგანი. ეს უნდა მეკითხა, ეს შინაგანი პიარი სად ისწავლეთ ეს ყველაფერი, როგორ აკეთოთ? შინაგანი ალბათ არ მისწავლე, უბრალოდ ალბათ ამაში კიდევ მეხმარება ის, რომ რასაც ვაკეთებ, ვაკეთებ ძალიან დიდი სიყვარულით და წინა
სამორბედი სამსახური რაც მქონდა, იქაც ძალიან კარგი პიარი და ეთყობა იქედანაც, არ ეთყობა შიგნით ზის და შემდეგ გაშემილია მადლობა არ გადაუხადო ჩვენს თეაგუნ თაიშვილს, ჩვენ პიარ მენეჯერს, რომელიც საოცრად კარგი გოგონა, განსხვავებით კიდევ რაღაც და გეგმავს ამ მიმართულებას საოცრად, აი ეს პროექტებს, ისე იმიტომ რომ ჩვენ არა გვაქვს იმხელა ბიუჯეტი, მე მინდა ხმამაღლა განვაცხადო და კიდევ ერთხელ ვისარგებლო თქვენ ტელევიზიის საშუალებით და მადლობა გადაუხადო, უღრმესი მადლობა ყველა ჟურნალისტს აბსოლუტურად, იმიტომ რომ ისინი ჩვენ თუ დღეს საქართველოს გვიცნობს და ზუსტად ის ჯილდო უკვე მესამეთ მოიპოვა, ეს მხოლოდ თქვენი დამსახურება, მხოლოდ ჟურნალისტების დამსახურება, იმიტომ რომ ჩვენ არა გვაქვს იმხელა ბიუჯეტი, რომ რეკლამაში ფული ჩავდოთ. აი რადგან დაიწყეთ ქალბატონთან, მოდი ახლა ჩაგერთვები და გაგაცნოთ თქვენ ახსენეთ ჟურნალისტები და დამოკიდებულება ჟურნალისტებთან. სხვათა შორის, აი ეს მიმართულება არის ძალიან პრიორიტეტული, იმიტომ რომ ხშირი შემთხვევაში ჟურნალისტებთან კარგი მეგობრული დამოკიდებულება მათი ჩა მე ბევრი პროექტი ვიცი, ბევრი რა რაც გააკეთეთ, ყველა პროექტი ვიცი, ფაქტურად სადაც თქვენ გამოიყენეთ ბჭყალებში ჟურნალისტი და ის გუნდი, ჩვენი ობიექტივის თანამშრომელიც თამთა თქვენ ხშირად გაგიკეთებიათ ჩვენებები, გასვლითი გადაღებები და მე მინდა რეჟისორს თხოვ მოამზადოს ქალბატონ თამარის ნომერ პირველი სიუჟეტი გვაქვს მომზადებული და მაყურებელსაც ვანახო, ერთ-ერთი თვალწინები შაშანი ხო ზაფხულში ჭიათურაში გააკეთეთ მსგავსი სახის პროექტი, სადაც ჟურნალისტები წაიყვანეთ, ჩემი კოლეგები, რომლებმაც არ ვიცი, კიდევაც იხალისეს, კიდევაც ხო, აი დაიწყება ეს ჩვენი სიუჟეტი და მშვენიერი საღამო გამოგივიდა, საღამო თუ შუადღე რა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ეს იყო კარგად გათვლილი და მორგებული საქმე. ეს იყო ჩვენი პირველი, ეს უკვე მასშტაბები შეიცვალა, მე ამის შესახებ მე ვისაუბრებ, მაგრამ პირველი იყო ჭიათურა. მოდი ვნახოთ ეხლა ეს სიუჟეტი ჩვენ მაყურებელმა. და გითხრათ, როდესაც უნდა გავსულიყავით ჩვენ დილის 6-ის ნახევარზე შევიკრიბეთ და რამდენმა დააგვიანა გაფიცება. ჭიათურის არა, ჩემთან არასოდეს, არც ერთი ჟურნალისტი არ აგვიანებს, იმიტომ რომ ყოველთვის იციან, რომ თუ რაღაც ღონიზებებით რომ აქვს, ყოველთვის ვიცხებთ თავის დროზე და არასოდეს საყვედურს ვერ ვიტყვი, გეტყვით იმას, რომ ლანჩხუთ ეხა ბოლო რომელიც ჰქონდა, ბოლო პროექტი, მოხდა ისე, რომ მე და მივედი და ისინი უკვე მოსულები იყვნენ. და ჭიათურაში როდესაც მივდიოდით, აქ ჩართული იყო გამგეობა და დაგვირეკეს იქედა, რომ კოკის პირულად წვიმსო, ვთქვი რომ და ეს ყველაფერი უნდა მოხდეს გადაღების დროს და მინდა გითხრათ, რომ ვთქვი არა, მაინც გავდივარ და ნუ ისე ინება უფალმა, რომ აი საჩხერეში კიდევ წვიმდა, როდესაც სადილზე გავჩერდით, მაგრამ ჭიათურაში როდესაც ჩავედით, ფანტასტიკური ამინდი იყო, იმიტომ რომ იქ მე თუ ჩართავენ ფირს. აი მოდი აბა ვნახოთ ეხლა როგორი ამინდი იყო და რამდენად შეგიწყოთ ბუნებამ და ნიჭმა ერთიანად ხელი. ძვირფას ტელემაყურებლო, გთავაზობთ სიუჟეტს, რომელიც ქალბატონ მარიგოლდს ორგანიზებული, აი ხო ხედ ქალბატონ თამარის ორგანიზებული იყო. ძალიან კარგია, მე მიხარია ზუსტად ამის. უკვე გადამაქ ორგანიზებული იყო და ვნახოთ სიუჟეტი და შემდეგ დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ჭიათურა საქართველოს სხვადასხვა ტელევიზიის მდედრობითი სქესის 8 ჟურნალისტი და წამყვანი განსხვავებულ ამპლუაში ესტუმრა. ისინი საპატარ ზოგადების მოსარგებად ჭიათურის კულტურის ცენტრში ემზადებიან. საპატარ ზოგადების სალონი მარიგოლდი ჭიათურაში მომავალი დედოფლების ფოტოსესიას მართავს. ფოტოებს სტუდია დანიელას ფოტოგრაფები იღებენ. ტელევიზიების 8 წარმომადგენლიდან 3 იმედიზილი სამყვანია. ნუკი კოშკელიშვილი, თაკო ჩორგულაშვილი და სალომე დავითიშვილი განსაკუთრებულ სამზადისში არიან. ამჯერად მე ცოტა განსხვავებულ სტილში ვიქნებოდა. ძალიან ბევრი ჯერ მიოკო მარიგოლდის კაბები, საერთოდ ძალიან მომწონს მართლა, აი, ჩემი ფეხით მივედი მარიგოლდამდე და შემიყვარდა ეს კაბები ძალიან. პორტყოლის პატარა მონაცილეები თითქმის მზად ვარ გამოსვლისთვის და იმედი მაქვს, რომ კარგი ფოტოები გამოვა. პირველი ფოტოგადაღებები სცენაზე დაიწყო. შემდეგ ქალაქის ცენტრის გავლით ადგილობრივი მოსახლეობის მოხიბვლითა და მარიგოლდის სარეკლამო კალენდრების დარიგებით გაგრძელდა. ორ უბრალოდ იმედი ვიყავ.
ეს არის რაღაც თემა, რომელიც არ არის გაცვეთილი, არის ხო შედარებით, ხო? აი მე ძალიან მოხარული ვარ იმის, რომ ჟურნალისტებმა ეს ძალიან აიტაცეს და კმაყოფილება გამოთქვეს, იმიტომ რომ თქვენ რო აი თეატრში სიამოვნებით, იმიტომ რომ იქ ჩვენ კიდევ არ გაგვიკეთებია სიუჟეტები და ეს ახალი თემა, იმიტომ რომ თეატრა ძალიან მიყვარს, ჩემი ქალაქიც არის. აა კავეზე უფრო რა ვიცი. კავეზე უფრო რა. ძალიან კარგი. კარგი. ძალიან მოუწონს და სიტყვებით არ გადმოვცემ ისეთ მომავალზე. ჟურნალისტებს პოზირება ჭიათურის კლდეებთანაც მოუწიათ. ჭინჭრიან გზაზე სადედოფლო კაბებით იმსვლა ცოტა გაუძნელდათ, მაგრამ გადაღება მაინც კარგად ჩაიარა. აქ ყოფილა ძალიან ლამაზი ბუნება და ჩემი აზრით გამოგვივა ულამაზესი სურათები. მაგ ფოტოები მერე დაიბეჭდება ახალ კატალოგში მარიგოლდის, რომელსაც ერთებულად ვაკეთებთ მარიგოლდი და დანიელა. ჭიათურაში მარიგოლდის პროექტი ჩვენ ყველგან ვართ გასულდა. აკადემიური ფოტოებით რამდენიმე კვირაში თბილისში საპატარძლო კაბამორჯებული ჟურნალისტების ფოტო გამოფენა გამართება. მოგლეთ დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში და აი ამ სიუჟეტი, რომელიც ახლა ჩვენ ვნახეთ, 2013 წელს გაკეთებული იყო ჩვენი კოლეგების მიერ და მე არ ვიცი ხო გეუბნები, ახლა წეღან ახსენე, რომ წვიმდაოდა, ქარს მიკონდა ისე. ის იყო ხო, მე გამოვიდა ამითმა ცხელი შეძლო. რო წამოხვედი მე თუ დაბრუნდა ის ამინდი შაშა. არა, მე არ დაბრუნებულა, მაინც კარგად იყო. და მინდა გითხრათ, რომ ეს იყო ჩვენი პირველი პროექტი და იმ პერიოდში ცით ჟურნალისტებმაც მართლა ეს იქ იყო ნათქვამი, რომ სიამოვნებით წამოვიდა. იმიტომ რომ ეს იყო ჭიათურა, ესეთი თემა იყო მივიწყებული, არასოდეს არც ერთ ჟურნალის არ ქონდა არანაირი სიუჟეტი. მე მახსოვს ჩვენი სიუჟეტებიდან, იმიტომ რომ სიუჟეტი გავიდა ყველა არქის წარმომადგენელი იყო იქ, როგორც ხედავდა. მე კიდევ ერთად რა უფრო მეტად იცით რა მიხარია ხოლმე ამ პროექტების დროს და განსაკუთრებით აი მის მერე ისე დათფა, ეს იყო პირველი, სადაც ყველა არქი ერთ სივრცეში იყო, ერთი ტრანსპორტით ვიმგზავრეთ და სადაც კონკურენცია არიციანა არის და სადაც ნელ-ნელა დათფა და ეხლა ისე თბილად არის, აი ამ სად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის და მე მახსოვს რომ რამოდენიმე აი ყველა არხზე გავიდა და თავრობის წარმომადგენლები ერთი 4 თუ 5 დღის მერე იყვნენ და უიო ეს გუნდა ჩამოსულიყავითო ბნელია მართლაც ესე არა უშავს კიდე გააკეთებ და მერე ჩამოვიდნენ რა ჩვენი გამოჩენა მაშინ იყო პირველი მართლა იმ წლების შემდეგ ხო ხო გაპონ თამარ მე მახსოვს ჭიათურამდე თქვენ გააკეთეთ ერთი ღონისძიება თუ არ ვსწრები ბოლნისის რაიონშიც ქონდათ მომიყევით ამის ბოლნისი იყო შემდგომი იყო ბოლნისის რაიონი ამის შემდეგ გაკეთდა პირველი იყო ჭიათურა იმიტომ რომაიც ფესვები ჩვენ იქედან გვაქვს დედა წერეთლის ქალბატონი პერევისიდან და მამაც და ამიტომ მეც ამაკეთ მინდა გამოცხადო რომ დედა იმერელი მყავს და სკიტორელი რა თქმა უნდა მოიგით ხელში ამიტომ რაღაცეთო პრიორიტეტი ამიტომ მივაკუთნეთ იმერეთ შემდეგ იყო ბოლნისი და ამ რამოდენიმე ხნის წინ გახდით ლანჩხუთში და დიახ ლანჩხუთში და იცით რა მინდა გითხრათ რომ ამ პროექტით ჩვენ ვაპირებთ მოიაროთ მთელი საქართველო არა შეიძლება ლანჩხუთს ძალიან მახარ ჩვენ მინდოდა ბათუმში ამის ჩატარება მაგრამ ჩვენ ბოლო ორი წელი თანამშრომლობთ სკრინინგ ცენტრთან ქალბატონ თინათინ ბერუჩაშვილთან ერთად სადაც რეაბილიტაციის კურსებს გადიან ეს ქალბატონები გამარჯვებულ ქალთა კლუბის წევრი ადამიანებმა რომელმაც დაამარცხეს სიკვდილი და აი ძალიან აი ეს უნდა ნახოთ თე აუტარებთ მათ კერდის კიბოსთან დაკავშირებული კონკურსი კერდის კიბოსთან დაკავშირებით ეს ჩვენთვის წყნარად გაკვეთილებს მე ისინი განსაკუთრებით ესმის ბოლო სამი თვე სექტემბერი ოქტომბერი ნოემბერი და დეკემბერში მათავენთი ამუშევარი თქვენ ისით რომ მეტეხში ეწყობა ხოლმე გამოფენა გააქვთ იქ და არ იცით რა ბედნიერები არიან როცა თავიანთ ხელით ნამუშევრებს ისინი ყიდიან იქ ფულზე არ არის იმდენად რამდენადაც აი სიმბოლურია რა თქმა უნდა ნამუშევარი რა თქმა უნდა სიმბოლურია და ქალბატონმა თინათინმა ჩვენ გთხოვა რომ ბათუმი ამ ეტაპზე გადაგვეფიქრებინა და მოდი გავაკეთოთ ლანჩხუთში იმიტომ რომ ლანჩხუთში კიდევ არის ეს გამარჯვებულ ქალთა კლუბი ფილიალი თბილისის და ანუ ამიტომ არჩიეთ ლანჩხუთში ახლა რა გეგმაში გასი არო არ გამოვთქვა ეს სამადლობელი ხელმძღვანელობის გამგეობა თვითონ ის ქალბატონი მზია ვინც ლანჩხუთის ფილიალს ხელმძღვანელობს როგორი ორგანიზებული იყო როგორი მოწესრიგებული იყო და
რაც ჩვენი გლოცვა ქონდა და რაც ჩვენი დაგლოცეს, იმდენი თბილი სიტყვები და იმდენი ალერცი გამოვა. ხო, ხალხთან დედავებთან ერთად არის ერთი ფოტოსესია, სად გაკეთდა ეს გამოსვლა? იქ არის, იქაც გავიწვიმდა ძალიან და იქ ეხლა არ არის ის კადრები, თორე იქ ნათლად ჩანს კადრებში, როგორ კოკის პირულად წვიმს და ამიტომ ფოტოსესია ცოტა შემცირებული. დიახ, დედათა მონასტერში ეს იყო საოცრება და მინდა რამე დაიცი გითხრათ, რომ ჟურნალისტები იყვნენ 24 საათიან რეჟიმში, 5-ის ნახევარზე გავედით დილას გამთენიას და ჩამოვედით 4 საათზე. არც ერთ მადგას. თუმდაც აი ისე მაინც რომ ისეთ რა დავიღე. დავი ქალური წუწუნი არ ხონია. ყველა რომელიც ჩადიოდა, პატარა გზა ხომ არა, როგორც ჩადიოდა, პირიქით უღრმეს მადლობას იხდი და იმისთვის რომ თქვენ მე დამდეთ პატივი რომ მე თანამონაწილე გავხდი აი ამ პროექტის. არ ვიცი იმ ხალხმა რა საოცარი მაგიური ძალა გამოიწვია. გასაგებია, ალბათ ეს არის ზუსტად იმ პიარის რაღაცა ელემენტები და კონკრეტული რაღაცა და სასწაულო. მაგრამ ეს პროექტი არ არის, კიდევ არის აუზაური მამაკაცი ვისთვის არაფერი არ გინდათ რომ მოვიწყოთ. აუზაური მარიგოლდში, იქო მამაკაცებიც აკვავს. კი, სხვა შორ ჩემი კოლეგა გიორგი იყო მანდ როგორც მასოს ის იყო. ჩვენ პირველ პროექტში, არა პირველში არის, აი მეორე პროექტში ობიექტივიც იყო, როდესაც გახდით მაშინ. კი, კარგად მოხდა. კი, კი. მესამე პროექტში თამთა იყო და რაც შეეხება ეხლაც იყვნენ, აი მე ისე ჟურნალისტებისთვის აგვაქვს, ეს არის წელიწადში ერთხელ ის თუ ორჯერ არის გაზაფხულზე და შემოდგომაზე, აქ ერთხელ არის აუზაური მარიგოლდში. როდესაც ახალი წლის წინა განწყობას უქმნით, ისინი გადაიქცევიან ხოლმე სხვადასხვა გმირებად და ღებულობენ მონაწილეობას და აქ ისიც მინდა დავძინო რომ შაშანი იყო ახლა 2014-ში. ეხლა იყო და მინდა დავძინო ერთი რამ და რომ არ მინდა ეს გამოვტო, რომ ჩვენი პროექტები როგორ არის, იცით, როდესაც გვაქვს იქ ეს ფოტოსესია, მე რამოდენიმე ხნის მერე გვაქვს ფოტო გამოფენა, მათ პატიჟებთ უკვე თბილისში და აი ამ ფოტო გამოფენის დროს იქ იმყოფებოდა პოლონეთის ელჩი, რომელმაც დიდი მადლობა განაცხადა და თქვა რომ თუკი ეს იქნება გადამდები ძალიან კარგიო, გადამდები აღმოჩნდა, ამაში ჩაერთო ბიზნესმენი ქალბატონი ნატალია კვანტალიანი, რომელს უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო და ჩერდნენ ისევ ჟურნალისტები და მათ რა განაცხადეს ქალბატონო თამარ. მოდი ჩვენ, მათი შემოთავაზება იყო, ჩვენ ხო გვიკეთებთ ამ პროექტს, მოდი ეს მოვაწყოთ და ეს დღე ვაჩუქოთ აი ამ ქალბატონებს, მათ შვილებს და შვილიშვილებს. ქალბატონები დავაბრუნოთ ბავშვობაში. ჩვენ მათთვის ვიპოზიორებთ და მართლაც ისევე მადლობა მოროშკინას, იმიტომ რომ გამოგვიყო ფართი, დიახ, ლალი მოროშკინას, დიდუბე. არა, მე მგონი თბილისის ცენტრალში. თბილისის ცენტრალ მოლში და ეს იყო ულამაზესი სანახაობა, იყვნენ სხვადასხვა გმირები. ჩაერთეთ, ეს იყო დიახ, კოსტიუმირებული და იქედან უკვე ჩვენ ყოველთვის ჩვენი ბოლო წლებია, უღრმესი მადლობა თეთრ სახლს, როდესაც ამ წინა საახალწყო განწყობას ბანკეტით ისინი ქმნიან შემდეგ და ძალიან ლამაზ საღამოს უწყობენ და აი ამას დაერთო კიდევ ის რომ ჩვენ ვიღებთ ფილმს ესეთი სამი კაკალი კონკიასათვის, ოღონდ ქართულ ვარიანტს გათანამედროვებულს და მინდა გითხრათ რომ აი იქ მოხდა ბოლო სცენის აი ბოლოდან დავიწყეთ კონკია ვინა შედ გაფიცებ საიდუმლოა მინდა გითხრათ დედოფალია ჩვენი ლალი ტოტიკაშვილი აა ჩვენი თამარი მაყაშვილი და ბევრი ესეთი ცნობილი ქალბატონები არიან, დედინაცვლის როლს და დედინაცვლის დაქალი და საკმაოდ, მაგრამ ამაში არიან ჟურნალისტებიც ჩართული. მინდა გითხრათ, რომ მაიც ჟურნალისტებისკენ მივდივართ და ბოლო სცენა, სადაც ყველა ეს ჟურნალისტი იყო ჩართული, აი ეს ბალი სცენა, მის საღამო სცენა გადავიღეთ უკვე დანარჩენი ხა როგორც კი ამიდები წამოვა, ჩვენ გავაგრძელებთ და ანუ ჯერ გადაღებების პროცესია, ფილმი არ დამთავრებულა. მე არის გოგი გია ბერიძე, თვითონ არის რეჟისორი, რეჟისორი და მე გიორგიზეა ჩემ კოლეგა. დიახ, დიახ, ეს იდეა წამოვიდა. ძალიან დიდი მადლობა რეჟისორსაც. აი როცა თავიანთი კლიპი გადაიღეს, ჩვენი კითხვა გოგამ დახმარება კოსტიუმებთან დაკავშირებით და აი ესე მოხდა სინთეზი რაღაც და მე ხო ის ადამიანები, ნიჭიერი ადამიანები როცა იკრიბებიან ხოლმე რაღაც კარგი იბადება ახალი იდეები. აბა, რა გასაკეთებია. ხა ძალიან საინტერესოა რა გამოვა ამ ფილმისგან, იმიტომ რომ თანამედროვე ქართული კონ
კია სამი კაკალი არ ვიცი როგორ დარანეა. ხო, ნუ აი ძალიან თანამედროვე იქნება და მე მგონი ნახავთ. ისე სამი ოცნება მაინც უსრულდება ბოლოს იმ კონკრეტულ. კი, აუცილებლად. ოღონდ რა არის, იცით რომ მე მინდა გითხრათ რომ არ გვინდა გოგაიძახის რომ ის ჩეხური ვარიანტის მუსიკა და შეგპირდა ჩვენი რეჟისორი რომ აუცილებლად ქართულ მუსიკას სპეციალურად დაწერს და გოგა მე გთხოვ პირდაპირ ეთერში დამპატიჟე ფილმის პრემიერას თორე ისედაც მოვა. აუცილებლად, აუცილებლად. მოკლედ, გაბთამარე, ხა რაც ყველაზე მთავარი, ეს ყველაფერი გასაგებია, კარგია, მაგრამ ჩვენი ძირითადი, უბრალოდ თქვენი ძირითადი სამუშაო არის საქორწინო კაბები და არა მარტო რა თქმა უნდა საქორწინო კაბები, რომლის გემოვნებაზეც უკვე აღარ დაობთ, ჩვენ მეორე სიუჟეტში ვნახავთ რამდენიმე რა 10-15 ვარიანტი პატარძლებს ვნახავთ, წარმოგიდგენთ თქვენს კაბებში ვინც იყვნენ, მაგრამ აქ არის მე მაქვს ერთი ესეთი შეკითხვა. უამრავი, აი რო გაივლი, რა ქვია, აღმაშენებელზე პლეხანოვი კინა გამწაუმს და ნუ პლეხანოვია ჩერტის. სხვა ტერიტორია, თბილისი დახუნზლულია სალონებით, რომლებიც მუშაობენ ამ საქმეზე. კონკურენცია ალბათ დიდია. მე ძალიან ბევრი არ ვიცი, რომელიც ამ საქმეზე მუშაობს. რატო მოგვიწე, რატო გავაკეთეთ არჩევანი თქვენს? ეხლა მარი გოლდი გასაგებია იქ და რამდენიმე შეიძლება ვიღაცა, აი კონკურენცია როგორ გძნავს თქვენ ამ საქმეში? ისე რა, მე მადლობა მინდა გადაგიხადო ესო ამ შეკითხვისთვის, იმიტომ რომ ეს არის ჩემი მტკივნეული თემა. მე სულ ვიძახი, მე არ მეშინია კარგი კონკურენციის, როდესაც არის კარგი საღი ხარისხიანი კონკურენცია. ხარისხიანი, შენ ყოველთვის ცდილობ იყო მომართული, გააკეთო უფრო მეტი, მიიღო უფრო მეტი განათლება, უფრო მეტი იმოგზა უფრო მეტი გამოფენები ნახო და მეტი წაიკითხო და მეტად იყო მობილიზებული. მე მინდა ვთქვა, რომ როდესაც იყო პრონოვიას ფირმა, ეს ესპანური ფირმა, თბილისში არჩეულებრივად ვმუშაობდით. დღესაც იცით რა არის, მე ვერ ვიტყვი, რომ კონკურენტუნარიანი არა, ნუ რა თქმა უნდა, მაგრამ ვერ ვიტყვი, არის სულ შეიძლება დავასახელო ერთი ფირმა, რომელიც შეიძლება ერთი ორი, რომელიც შეიძლება. რაც შეეხება, იცით რა, ის ბე უნდა იყოს, ძალიან ბევრი უნდა იყოს, მაგრამ იცი, ძალიან ცუდია, როცა ჩვენ იმისთვის, რომ შექმნა კარგი პროდუქცია, დადიხარ ძალიან ბევრს, მოგზაურობ ძალიან ბევრს. რამდენადაც მე ვიცი თქვენ უცხოეთიდან გამოფენებზე დიახ, უკვეთავ ძალიან ძვირი გიჯდება იმ ლიცენზიების მოპოვება, გამოფენებზე დამეთანხმება ჩვენი ბატონი ავთანდილი, ხო, მე უდიდეს პატივს ვცემა ამ ადამიანს და ძალიან ბევრს შრომობს ის და იცის, ასეთმა ადამიანებმა იციან, თქვათ, რამხელად უჯდებათ მათ თითოეულს თავიანთი სახელი. მე მოლაპარაკებები ამა თუ იმ ფირმასთან, რომ ის ექსკლუზივი მასალა, თქვათ, საბის ქსოვილია და რაღაცა შენთვისაც შეიქმნას. მე ეს ლოდინი, ეს ყველაფერი და მერე იცით რა არის, აი ვიღაც, ნუ და უცებ აღმოჩნდა რომ ვიღაცამ კარგი მუშახელი, იმიტომ რომ მე სულ ვიძახი ხოლმე, ხა როდესაც არის ხოლმე მარიგოლდზე საუბარი, მე ვეუბნები მომხმარებელს, რომ ეს არის მარიგოლდი, ეს არის გემოვნების და ხარისხის სინთეზი. მე მეტი თქვენ ვერ გაგაკვირებ და თუმცა აღიარებ, რომ მაინც არის, რა თქმა უნდა, ეს კონკურენცია, ვერ დავიჯერებ, რომ ის პატარა ფირმებიც კი ვერ არის, არის, იმიტომ რომ მე ყოველთვის მომხმარებელს, როდესაც მადლობას მიხდის, იქეთ ვხდი მადლობას, როდესაც გინდათ მომსახურეობის მადლობას ვეუბნები, იმიტომ რომ თქვენ ხართ გემოვნებიანი ადამიანი, ხშირად შემოსულ ადამიანი, რომელსაც ხელ არ ეწიფება, შეიძლება აიღოს ის, რაც მოეწონა, მაგრამ სხვა აუღია, მაგრამ მე მადლობელი ვარ, რჩები იმ ადამიანის, იმიტომ რომ იმ ადამიანში ვხედავ გემოვნებას და ყველანაირად მინდა დავეხმარო. აი ეგ უნდა მეკითხა, გავთვალთამარ, ჩაგერთობით. აი ძალიან ხშირად მე მიჩნდება ასეთი შეკითხვა, როგორ დავიჯერო ახლა ყველა ვინც მოდის თქვენთან, ყველა მოგწონთ და ყველა მაღალი გემოვნების პატრონია. თქვენს რჩევას თუ ითვალისწინებენ და რასაც თქვენ ურჩევთ, იმას თუ აკეთებენ ხოლმეს? იცით რა არის, სულ ვეუბნები ხოლმე, როდესაც მოდიან, კიდევ იქეთ მივდივარ, რომ იცით, წეხანაც მაგას ვამბობ, როდესაც ბაზარი გაჯერებულია, კარგი კონკურენცია ისე ძალიან კარგია და სულ ვიძახი ხოლმე, როდესაც მე მოვდივარ თქვა ჟურნალისტთან და ვეუბნები დამიწერე სტატია, როდესაც ვიცი, რომ ის ძალიან კარგი პროფესიონალია, მე აღარ ვნერვიულობ მას, ვენდობი თავიდან ბოლომდე, უბრალოდ მონახავს ვეუბნები რა მინდა და ის ყველაფერს აკეთებს. ასევე ალბათ არქიტექტორთან, ხო, როდესაც მივდივარ პროფესიონალთან და როდესაც მოდიან ჩვენთან, მე ყოველთვის ვეუბნები, რომ ხარისხი და გემოვნება. რაც შეეხება, აი როდესაც იცი ახოლმე გაჯიუტება მათ, ეს მოწონთ. ძალიან ხშირად, ძალიან ცუდ დროს ახსენებს. აი მაგას გეკითხები ზუსტად, რომ მოსწონთ. მოყოლები, აი
ძალიან ცუდ როს არსრულებენ მე მე ეს მოყოლებენ დედამთილები და სიდედრები თუ დედამთილები კიდე არაფერი ახლა ნუ დედამთილების აი ჩვენი ძველი და ახალი თაობის ჭიდილი ყოველთვის არის და მე ძალიან ტექნიკურად ვეუბნები ხოლმე დედამთილოს რომ მესმის მეც თქვენი თაობა ვარ მაგრამ ჩვენ კიდევ განსხვავებული გემოვნება ახალ თაობას კიდევ თავისი და მოდი რა ვაცალოთ და დედებთანაც კამათობენ ხოლმე ეს არ ხდება მარტო დედამთილებთან და ვეუბნები ხოლმე მოდი რა ვაცალოთ და მათ თვითონ გააკეთონ არჩევანი იმიტომ რომ გოგონა ალბათ რომ იბადება და რაღაც პატარა აზროვნება უვითარდება უკვე უცნებობს როგორი კაბა უნდა ხო და მე არის ხოლმე სულ ყოველთვის ვამბობ თქვენ შეიძლება იცოდეთ ყოველდღიურ ჩაცმულობაში მეტნაკლებად რა გიხდებათ მაგრამ საქურწილო არის მეტად თავისებური მოდით როდესაც მოდიხართ ასეთ ფირმაში ხო კიდაც ჩემი ან მიდიხართ ცნობილ დიზაინერებთან რომლებიც საკმაოდ წარმატებულები არიან და საკმაოდ ბევრი გააკეთეს ამისთვის მათ რომ იყვნენ წარმატებული მათ უნდა ენდოთ იმიტომ რომ მე მაგათაც ჩემ მომხმარებელს ყოველთვის ვეუბნები თქვენ მე ვერასოდეს ვერ გადამიხდით იმის ფას რაც მე ჩემს ახალში მაქვს ჩადებული ჯერ თანხობრივად ხო მე თუნდაც ჩემი ენერგია ჩემი სიცოცხლე და თემი ჩემი ანუ რა გამოდის ყოველ შემთხვევაში ხვდებათ ასეთი ადამიანი რომ თან ვიქებ რაღაცეული სახსრა დღესაც იყო ესეთი გოგონა რიგ შემთხვევაში თუ კი ვერ გავაგებინებ აი რა შვებით ამ დროს მაშინ ვუღიმი და ვეუბნები შეგიძლიათ გაიაროთ აი იყო ამის წინ გოგონა როცა ჩვენ ვეუბნებით რომ აი გემოვნება და ხარ ის ერთ მათ თქვა მაპატიეთ ნუ იქ ცოტა ცუდი სიტყვები თქვა რომ არ იმაშვებიო ლიჯბი იაფი იყოსო ხო ნუ ასეთი იაფისთვის არის მაგრამ აი მე არასოდეს არ მეშინია ყოველთვის ვეუბნები ეს არის ჩვენი რაც გამოგვარჩევს თქვა მარიგოც ეს არის ჩვეულებრივი მაღაზია და ეს არის იმიტომ რომ აქ არის გუნდი მთელი გუნდი მე მყავს უზარმაზარი გუნდი მე ჩვეულებრივი მკერავი არა მყავს აკადემია დამთავრებულები არიან ჩემთან იმ კერავის შეიძლება ვინც კერავს ქმნის ამ თავას ხო ორი მხატო არის მყავს და ყველაფერს გუნდური აი ერთ პატარა რაღაცასაც გუნდური ანუ გქონიათ ასეთი შემთხვევა რომ ვიღაცა მოსულა დღეს ახსენეთ რომ გაუშვიო მე იქ წადის ხო მაღაზიებში გქონიათ ასეთ შემთხვევა იმიტომ რომ სახეს ძალიან უხილდებით როგორც ვიმკვირდებით იცით რა არასდროს არ მეშინია იმიტომ რომ სულ ვიძახი თუ კი მომხმარებელი არის გემოვნებიანი შემოვიდა გემოვნებიანი მაშინ რაღაც არჩევანს მაინც გააკეთებს ის აუცილებლად ჯობია მან გაიაროს და რომ შემოდიან ხოლმე და გემოვნები აი რატო გამიშვი მე არ შემილია მაგრამ არიან ისეთი ადამიანები გემოვნებაზე არ დაობენენ თუმცა შეიძლება ამაზე კამათი და დაონკიდეთ რა თქმა უნდა ერთი საცილო კითხვა მაქვს ძალიან ხა მომივიდა თავში აი კურიოზული ერთი წამით არ დამავიწყდეს და ჩვენ შეიძლება ამ საუბარში გადაგვავიწყდეს მე საწყიში მინდოდა ამის თქმა და არ შეიძლება არც თქვენგან და არც ჩემგან არ ვისარგებლო შემთხვევით და ბატონ პატა ბურჭულაძე ამ ერის კაც რო იტყვი მე ვიტყვი ამ სიტყვას და არ მომერიდება ადამიანს რომელსაც ის რომ უნიჭიერესია და ის რომ საოცრება მე ამაზე არ ვლაპარაკობ ის რომ კარგი ქართველია რომ შეტკივა საქართველოზე გული იმ გაჭირვებულ ადამიანებზე და მაქსიმალურად ყველაფერს აკეთებს მათ დასახმარებლად მინდა მიულოცოთ ხევანდელი დღე უსრო ჯამრთელობა ეს ყველაზე დიდი სიმდრიდე ყველა ადამიანისათვის და კიდევ ძალიან დიდხანს ყოფილიყოს და მისი წყალი ძალიან ბევრ ქართველს გადასხმოდეს რათა დახმარებოდნენ იმ გაჭირვებულ ქართველს რა თქმა უნდა ტელეკომპანია ობიექტივი უერთდება ამ მილოცავს კაპიტან თამარძანი ძიმადობა ესეთი შეხსენებისთვის ბოლოში ვაპირებთ ამ ყველაფრის გაკეთებას და რადგან გვაქვს ხო ართან ვიწერ ხოლმე უკვე აქვს ხო იცი ის მე მაპასი მაგრამ მე პირადად თავში მინდოდა მე თქვა და 60 წლის შესრულდა გრანდიოზული ღონისძიება აქვს დაგეგმილი და მე კიდევ ერთხელ ჩვენ მე მინდა ვთქვა რომ აი უშინდელ დრომდე შეიძლება ასეთ პატას კიდევ არ იცნობდნენ მადლობა მინდა ქალბატონ ეკახოფერიასაც გადავუხადო აი ამ ლამაზი გადაცემისთვის იმიტომ რომ პატა იყო არა მომღერალი არამედ პატა ბურჭულაძე დაინახა ადამიანება სხვანაირი აი ის ჩვეულებრივი ადამიანი თუმცა ძალიან ბევრი იცნობს პატას ასეთ ქველმოქმედი და ადამიან რომელიც უბრალოდ აკეთებს კეთილს აკეთებს გარდა მისი ძალიან ბევრი პიროვნული ხალხის მასასთვის ეს მას იცნობენ როგორც ქველმოქმედს კი კარგი მაგრამ იქ იმდენად ბევრი მის ინტერვიუში გუშინდელ საღამოს ისეთი კარგი გადაცემა იყო რომ ძალიან ბევრი მისი დადებითი ისებები ის რა სანამ მოკდავისთვის არ იყო დასანახი თელმა საქართველოს სანამ ალენდელონზე გადასვლოთ მოდი ისე ჩვენ მარიგოლდს დაუბრუნდეთ მე ვიჩენია ჩვენ პატაზე ვიყოთ ალენდელონზე დაუბრუნდეთ კაპიტან თამარ ეხლა სხვა შეიძლება წერან რაც უნდა მეკითხა არ ვიცი ეხლა რამდენად მომხდა რა მაგრამ აი რაღაცა კურიოზული მომენტი თუ მოსულა რომ ერთი და იგივე ქალბატონი მოსულა ორჯერ თქვენთან ან ერთხელ გათხოვდა მეორე აი რაღაც ასეთი თუ ყოფილა ერთი და იგივე იცით რა გითხრათ საქართველოს შეიძლება მუდმივი კლიენტები შეგყავთ ამის თქმა არა მუდმივი კლიენტები ჩვენ გყავს მაგრამ არა საქართველოს თემაში მინდა გითხრათ იმიტომ რომ
გარდა საქორწილო თემისა, მარი გოლდი მუშაობს საღამოს კავებზე, ყოველდღიურ ჩაცმულობაზე და თქვენი ქართული ელემენტები შემოვიტანეთ, ეხლა ცოტა მამაკაცის ხას აი ქართული პერანგების სახით შევეჭიდეთ, რომ იტყვიან და რაც შეეხება რაღაცეთო საქართველოში კი მოდაშია ძალიან ორჯერ სამჯერ გათხოვება. მე მინდა გითხრათ, რომ ქონია ესეთი მომენტი. აა შენის არა ხარო გაგატანეთ კაბა ესეთი. ხო, თუნდაც ჩვენი. ეხა მე ვიცი რომ თაკოს არ ეწყინება აბაშიძეს, ჩვენი თაკო ორჯერ იყო ჩვენი დედოფალი. გიждდები ამ ადამიანზე, ძალიან მიყვარს. თაკო იყო წელს უკვე ლანჩხუთის ჩვენი. მოიკითხავ დიდი ზეგავლუთაკებს. მოიკითხავ და არაჩვეულებრივი ადამიანია. ზარია მოდი ეთერში შემოუშვათ ადამიანი, გავესაუბრობ და დაგვენ. გისმენთ ყურადღებით ეთერში ხართ. ალო. გისმენთ. ბანე მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. ძალიან მიყვარს თქვენი ეს ტელევიზია. თქვენ ხშირად ახლა დაგინახეთ, თქვენ ძალიან მიყვარხართ. და ამ წუთში რა მინდა რომ გითხრათ, აი თქვენ ქალბატონმა რომ მიულოცა პაატა ბურჭულაძეს. მე ცულოცავ პაატა ბურჭულაძეს, ძალიან დიდხანს სიცოცხლეს, ჯანმრთელობას. მე ვარ 73 წლის ქალი. წუხელი ეკაცან რო გადიოდა მაგის გადაცემა, ერთი სიტყვა არ გამომჩენია და გახარებული ვიყავ რომ ამისთან ადამიანი ყავს საქართველოს, საერთოდ ვიცი პატა ვინც არ, მაგრამ წუხელი ისეთი ის მოახცინა ჩემზე, აი როგორც თქვენ თქვით ქალბატონო, გაიხარეთ თქვენს, იძლიერეთ და ვერ თოგვიბრალოთ. ძალიან დიდი მადლობა ზარისთვის, პატასხანერი ადამიანები და არ ყოფილიყვეს ერთი და ორი. დიდი მადლობა ზარისთვის და ეთერში შემოსვლისთვის. ქალბატონო თამარ, მე ვიცი რა გამახსენდე, ხამ თქვენ ახსენეთ არა მხოლოდ საქართველოს კაფებიო, ქალბატონ ეთერ კაკულიას კონცერტი იყო ახლა იუბილე და მარტო ახლა არა, პირველი კონცერტით რო იყო მაშინიქედან მე რაც შევქმენი მარი გოლდი, მინდა გითხრათ რომ მის შემდეგ მეგობრობთ ქალბატონ ეთერისთან, შეიძლება ეს არ იყოს ფართო მასებისთვის, იმიტომ რომ არ გვაქვს ხოლმე. მოდი მე ვიტყვი ჩვენმა მაყურებელმა, ჩემი გადაცემის მაყურებელმა იცის, იმიტომ რომ ჩვენ ერთადერთი აღმოჩნდით, ვინც ექსკლუზიურ რეპორტაჟს მოამზადა ქალბატონი ეთერის კონცერტ ბოლო ის რო გაუხსნა დათომ რა ქვია კონცერტის გარდა მე მინდა ვთქვა რომ და მას ეცო თქვენი კაბა, ანუ ეს მინდოდა მეთქვა რომ ძალიან ხდებოდა მასაც და მის პატარა ანგელოშვილისაც. ქალბატონ ეთერისთან თითქმის რაც ჩამოყალიბდა მარი გოლდი, მის მერე ქალბატონი ეთერი, მე მინდა გითხრათ, რომ არა მარტო ეს კონცერტი რუსთავის თეატრშიც იყო და შემდგომაც თითქმის ძალიან ბევრი კოსტიუმი და სამკაულებიდან დაწყებული ხშირად ვცდილობთ ხოლმე რომ ამაზედაც ვიზრუნოთ და ვცდილობთ რომ და მე ვიცი რომ ძალიან უყვარხართ ქალბატონ ეთერს, ეს მე შემიძლია გაგივით თქვენიც, მაგრამ მეც აი ძალიან თავბარგის მეტყვი. გამარჯობა, გამარჯობათ, გამარჯობათ. ახლდება პატა ბურჭულაძის დაბადების დღე. ეხლა სადღაც საღაცელში საათი დარჩა და საქართველოს ნამდვილად მიულოცავს პატა ბურჭულაძეს ამ დღეს. დიახ, და მე კიდე ვარ კაცი 82 წლის. მერტვა დიდხანს გაცოცხლეს. რომელიც დაკავშირებული იყო მის მამასთან, როგორც ექიმი და არაჟეული სოფლების პატრონი იყო. არჩეული შემოვლების. ძალიან კარგი. მეულოცოთ კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა. ასეთ იმიტოა პაატა ესეთი. დიახ, დიახ. ყველაფერი მე მითომ აღნიშნეთ, ეხლა ჩვენ გვისმენთ თუ არა მადლობ ზარისთვის, რომ მეც როდესაც თანამშრომელს ღებულობ, ყოველთვის ვცდილობ, რომ მისი ფესვები გამოვიკითხო. თუმცა დღეს რაღაცა თომ ჩვენი წარსული, ჩვენი წინაპრები, ჩვენი ტრადიციები არამოდური გახდა და არ გავხდით საინტერესო არა ვარ ესეთი ადამიანები, ვისაც ტრადიციებს, რა ვიცი, როგორ დაფასებელია ოჯახი შვილობას, აღზრდას, კულტურას, ინტელექტს ვასწავლით ჩვენ შვილებს და ესეთი და სამწუხაროდ გამარჯობის თქმის სწავლებას ვიწყებთ. და მაგრამ ნუ რა ვქნათ და ძალიან კარგი კიდევ არიან ერთეულები, რომლებიც ზრდიან ასეთ კარგ შვილებს, ზუსტად ვერთობლიბროს რა თქმა უნდა კიდევ ერთი კარგ ოჯახში კარგი შვილი გაიზარდა და გარდა იმისა, მე ზუსტად ეს აღნიშნე ბატონ ფატას მიმართებაში, რომ გარდა იმისა, რომ ის დიდი ბუმბერაზი არ შეხვდებიან, მე მისი ადამიანური თვისებები გადმოვიტანე, კიდევ ის რო ხელ მოქმედია, კარგი ადამიანია, კარგი ვაჟკაცია. ჩვენ ძალკე მიუძღვნით ბატონ პატას გმირებით მე გადაცემას აუცილებლად. ეხლა მე ისევ მე თქვენზე მინდა სხვა შეხედვით, ქალბატონ თამარ, თქვენ ხამ თვარწდები ერთადერთი თუ ერთ-ერთი, მე არ ვიცი, თქვენ მიპასუხეთ ამაზე, რომელსაც ქსელური ის დაიწყო უკვე ასე ვთქვათ მოღვაწეობა მარი გოლდმა, მე ვიცი რომ რუსთავში გახსენით თქვენ მარი გოლდის ფილიალი დავარქვათ, მოდი ამ ყოლებს ალბათ ფილიალი ქვია ხო და დაიწყეთ უკვე, ანუ რა არის ეს გასვლა, შეიძლება რომ უცებ ბათუმშიც გააკეთოთ მარი გოლდის ფილიალი? ქუთაისში არ ხაშიში გავაკეთეთ კიდევ რუსთაველის ქუჩაზე, შემიძლია უთხრა მაყურებელს რომ ისეთი
ერთობლივად გავაკეთეთ მე და ჩემმა მეგობარმა. Ну, ყოველ შემთხვევაში არის კომპანია და იქ არის Marigold. Ის ხაშურში და რუსთავში, ორივე ჩემი ქალაქია. დიდი მადლობა. ხაშურებს და რუსთავს. ვთქვი, იცი, ძალიან კარგია რომ ყველგან იყოს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი და მე არ მერიდება ამის, იმიტომ რომ მადლობელი ვარ იმ დღეს, როდესაც ერთ-ერთ ტელევიზიაში ვყავ მიწოლი, თუმცა ამი დაიწყო, რომ ჩვენი სლოგანი იყო, ეს არის ჩემთვის ხელოვნება და არა ბიზნესი. სამწუხაროდ ეხლახან მივხვდი იმას, რომ ბიზნესიც უნდა, მაგრამ აი დღემდე აი იმ ხელოვნების ფესვებიდან ვერ გამოვდივარ და ამ ხელოვნებას კიდევ მოგეთქვა ხალხოთონ რომელიც ამ ბიზნეს ხელოვნების მხრიდან უყურებს და მე თავისთავად იმას საკუთარ ბიზნესს ვამოყოფ. ამიტომ ცოტა აი თანხობრივად ჭირს ის რომ თქვა ბევრი ქსელი. რუსთავში სად არის ეს მაღაზია გამახსენეთ თქვენი სალონი? ეს არის პირველი ქუჩა, აი მესხიშვილის ქუჩაზეა ფორსები, ხო? ესეგი არის სავაჭრო უბანია, ეს არ არის ელიტარული უბანი. მე რამოდენიმე მახსოვს, როდესაც გასაფორმებლად ვიყავი, რომ რა გინდოდაო. ეს არის მუშათა რაიონი, უფრო ქალაქიც მუშათა. სავაჭრო უბანი, არა რა, ტომიკა არის ძველი რუსთავი, უფრო ისეთი, მაგრამ მე ჩავთვალე, რომ რატომაც არა, ხო? აუცილებლად, ვიცით რა არის, არის ხოლმე რაღაცა, როდესაც გიხდება, რომ პირველი იყო, ხო? რატომ მაცარა, მაგრამ მინდა ერთი რამ აღნიშნო, რომ რუსთავისთვის განსაკუთრებული პირობები გვაქვს, უფრო შეღავათიანი ფასები გვაქვს. აი ახლა წეს მაყურებელი ფათაშორის მაქსი კითხავს ჩაგერთავით და ყველაფერი გასაგებია, ყველაფერი მისასალმებელია, განსაკუთრებულად ყველაზე ძალიან რაც ამ ეკონომიკურ გამრობაში გვაინტერესებს, ეს არის ფასები, რომელიც შეიძლება ჩვენთვის გადაწყვეტ მნიშვნელობას. აი მაინტერესებს რა რეალურ ფასებზე შეიძლება იყოს საქსაუბარი. თუ შეიძლება მაგით ხმარო. კი ბატონო, რატომაც არა, ნამდვილად არის რეალური ფასები, საერთოდ ძალიან ხშირად ჩაუვლიათ ესე ჩვენ მქონდა ეს ერთი შემთხვევა, რომ ქალბატონი მოყვა ერთ-ერთი უნივერსიტეტის თანამშრომელი თავის დას და ძმას და რძალს, ესეთი აღელვებულობი რომ სხვადასხვა ჰქონდა კაბა აღებული და არ მოეწონა ამ ქალბატონს და მე ჩვენთან მოვიდა, მან იცოდა ეს ბრენდი, იმიტომ რომ რექტორის იუბილეზე რაღაც ჩვენება იყო. ქალბატონმა ლეილა კინწურაშვილმა მთხოვა, რომ კინწურაშვილმა რომ გავაკეთოთო, მე მინდაო რომ მასო მიუძღვნაო ეს საღამო და ლამაზი გოგონები Marigoldის სამოს და აი აქედან ქონდა ინფორმაცია და მობრძანდა და იცით რა თქვა, რომ აი ქვემოთ სადაც იგივე ფაში, რა ფაშიდაც ჩვენ კაბა მივეცით, ეს კაბა გაცილებით ცუდად გამოიყურებოდა, მაგრამ რატომ არ შემოხვედითო რაღაცატომ, არ ვიცი, ადრე ზემოდან იწებდნენ ხოლმე, ეხლა ქვემოდან მოყვებიან და იქ ეუბნებიან, არ წახვიდეთ, ძალიან ძვირია. კი ბატონო, ძვირია Marigoldი, როდესაც პირველადია, იცით რა, როდესაც შემოდის ადამიანი, ჯერ ერთი არის ყველანაირი ფასი, უბრალოდ ეხა მე არ შემიძლია იმ დღეს გოგონა მოვიდა ატირებული 500 ლარად იქ ახალ კაბას რაღაცა და მე ვუთხარი რომ მე ამ ფასში ვერ გაგიკეთებ, იმიტომ რომ პროდუქცია რომელიც ჩვენ ჩამოგვაქვს არ შეიძლება ამ ფასში, თუ არ იქნა რაღაც საფარდე ქსოვილი და რაღაც ესეთი უბრალო ქსოვილი რომელსაც განი დიდი აქვს და ხარისხი, ანუ საბარაუდოდ აი ესე იგი რა ზღვარია საიდან სადამდე მუშაობს, ყველანაირი მომხმა იწება 200 ლარი და კიდე არის ორი სახეობის, ანუ უკვე განაქირავები კაბა. ხო, რომელიც რამდენი და ახალი კაბა. მე მინდა ვთქვა, რომ არასოდეს არ მომიტყუებია ჩემი მომხმარებელი, ჩემი ნაცვამი კაბები არიან ისეთები, რომლებიც ნაცვამია და რომ არ ვთქვა, რომ ეს ნაცვამია, საერთოდ არ ეთქობა, იმიტომ რომ ეს არის ზუსტად იმ ხარისხის. არფუჭდება ეს კაბები ამბენი. ბესო, იმიტომ აღნიშნე, რომ Marigoldი ეს არის გემოვნების და ხარისხის სინთეზი. ხო, ადამიანი როცა ძალიან ძვირად ღირებულ ქსოვილს, ანუ ძვირფას და კარგ ხარისხიან ქსოვილს ვცდილობ შევიძინო, იმიტომ რომ ჩემ ცხოვრებაში ერთხელ თავისუფლება მივეცი, რომ შევიძინე ცოტა იაფად ღირებული. 97% საქართველოში მუშაობს ქირა. და 97%. ამიტომ აი სასარჩულე პატკლადეჩნი მასალა, ანუ სასარჩულე მასალასაც კი ვიღებ საუკეთესო ხარის ჩემ ამ უცხოელმა ადამიანისგანაც პროდუქციას ვიღებ, ყოველთვის იცი ამ პარტნიორებმა, რომ არასოდეს იაფად ღირებულს არ ვიღებ, იმიტომ რომ ხარისხიანს შეიძლება იყოს ყოველთვის ხარისხი, იმიტომ რომ არ მინდა უხარისხო, იმიტომ რომ ის რამოდენიმე ქიმწმენდის მერე გაფუჭდება და გახდება გადასაგები. კარგი, ძალია ეთერში, მოდი შემოუშვათ მაყურებელი, გისმენთ ყურადღებით. გამარჯობა. გამარჯობათ. ახლა უცებს ამომივიდა ეს კითხვა, გისმენთ თქვენ და რამოდენიმე წლის წინ რამდენჯერმე საქართველოს ყოფილი პირველ ქალბატონთან ურთიერთობის დროს მას მისგან რამდენჯერმე გამიგია Marigoldთან დაკავშირებით ეს პოზიტიური დადებითი
დამოკიდებულება და მე ხო უბრალოდ დაინტერესი მაშინ არ ჩავხმავებობა რა მსაუბრებს და ხო აინტერესებს მის ორგანიზაციებთან თქვენ რაიმე ურთიერთობა ქონდა საუბრობთ როგორც საქმიანი საქმიანი თუ მას უბრალოდ პირადი დამოკიდებულება ქონდა თქვენ საქმეში სანდრაზე საუბრობთ როგორც დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის მე მინდა გითხრათ რომ მე საერთოდ ვარ აპოლიტიკური ადამიანი ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში აწირა გადამიბრუნდება თავში რა გადავწყვიტა მე არასოდეს პოლიტიკაში არ ყოფილვარ ჩარეული ერთადერთხელ ეს იყო დამზადებულია საქართველოსში მივიღე მონაწილეობა მაგრამ მივიღე იმიტომ მონაწილეობა რომ მითხრა ეს დაგვიბარეს მაშინ და ეს ჩემთვის ძალიან კარგი იყო, იმიტომ რომ იმ ადგილზე პოდიუმი, თუნდაც ეთერი, ეს ძალიან ძვირად ღირებული სიამოვნება. მე არავისთვის არ გამიკეთებია, აი იყო უბრალო ხალხი მოსული და ეს გავაკეთე უბრალო ხალხისთვის. მეტი შეხება მე ქალბატო სანდრასთვის არაცოდეს, არაფერი არ შემიკერია. ერთადერთი იყო რომ მე ვარ ასევე ასოციაცია 100 ქართველი ქალი. უკვე 15 წელია ეს ასოციაცია არის და ერთადერთი ასოციაცია, ქალთა ასოციაცია, რომელიც ვიყავით ჩვენ მონაწილე მსოფლიო ქალთა მეათე კონგრესის ქალაქ მადრიდში და აი იქ ასევე ეს ასოციაცია უშვებს ჟურნალს და ყოველთვიურ ჟურნალს და წიგნს და იქ იყო 100 ქართველი ქალი და მათ შორის იყო და როდესაც იყო ხოლმე შეკრებები ძალიან ხშირად იყო ქალბატონი სანდრას მაგრამ მე ყოველთვის ჩემი დამოკიდებულება მქონდა მე რომ გითხრათ ახლა მაპატიოს უყალა მაგრამ მე დღეს თუ შეიძლება არ მაქვს რაღაც იმიტომ რომ თქვენ ძალიან კარგად იცით რომ იმ წლებში საკმაოდ იწეწებოდნენ და რაღაც იყო მეც მოხდი ზუსტად აი ორჯერ აი ესეთი გაწეცილთა შორის რომ არ ყოფილიყო მე მეორედ როდესაც ეს მითხრეს იცით რა არის იყო ესეთი ის რომ აი ყველაფერს გადავყრი მაგრამ მე იცით რა არის არა ვთქვი რომ არა ამდონემდეც კი მიგიყვანეს ამდონემდეც კი მიმიყვანეს საბედნიეროდ გადარჩით არ შეიძლებოდა ესო მე ამისთვის ყველა აი დღემდე ვიძახი დიდება უფალს მე ყველაფერს ამას როგორ გავუძელი როგორ მოვედი ხევანდელ დღემდე მე თვითონ მიკვირს ალბათ ეს იმიტომ რომ ყველაფერს რასაც ვაკეთებ უდიდესი სიყვარული აკეთებ სიყვარულით აი ეს არის მთავარი და დასაფასებელი ყველაზე მთავარი და სხვა შეხება გარდა იმისა რომ შეკრებებზე დავდიოდით მე არანაირი არ მქონია ასე ეს ყველაზე დასაფასებელი იმიტომ რომ გიყვარდეს ის საქმე და ათრადო გვიან შედეგს მივიღებთ ხალხთან თამარ მე მინდა ახლა მაყურებელს შევთავაზო ჩვენი სიუჟეტი რეჟისორს ხომ მოამზადოს ჩვენი მეორე სიუჟეტი სადაც რომელიც თქვენ პატარა მშვენიერ კოპცია მაღაზიაში მოვამზადეთ სალონში მოდი ასე დავარქმევდი და რამდენიმე გოგონა რომელსაც თქვენი მშვენიერი კაბები აქვთ მორგებული თქოთ გაუშვათ სიუჟეტი და დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში But I don't trust this because it's all just me, man. Chicks, I like it, I do what I want on it. Chicks, I like it, I do what I want on it. Easy to breezy, I love these chicks. But I don't trust this because it's all just me, man. Chicks, I like it, I do what I want on it. Chicks, I like it, I do what I want on it.
don't trust these pictures, I'll just be man. Chips I like pizza, I do what I want on it. Chips I like pizza, I do what I want on it. Easy to easy, I love these pics, but I don't trust these pictures, I'll just be man. Chips I like pizza, I do what I want on it. Chips I like pizza, I do what I want on it. Քարթული էլեմენტებით არის ზუსტად ეს კაბა. როგორც მივხვდი, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ და ეხა უყურებთ ჩვენ კაბე უყურებთ ყოველ შემთხვევაში ნახეთ სიუჟეტი, სადაც ბევრი ქართველი გოგონას კაბავ ნახეთ და მე, არ ვიცი, ქართული ელემენტები შევნიშნე ძალიან ბევრგან. ბევრგან. ძალიან. ხო და ეს ჩვენ გავაკეთეთ, გასულ წელს გავაკეთეთ არაკომერციული ხაზი, ესე დავარქვით ამ ხაზს, ეს ქართული, გავათანამედროვეთ, ქართული ელემენტები შეტანილი. სამწუხაროდ ბოლომდე არ იყო სიუჟეტი, ბოლომდე არ გავიდა რატომღაც, იმიტომ რომ უფრო ბევრი გოგონას კაბები იყო ჩანდა, მაგრამ ნუ რაც გამოსცა. და ქართული ელემენტებით, იმიტომ რომ ეს თემატიკა მოიტანა, ჩვენ მანამდე გახდით, ქონდა სულ 7 ესეთი სამოსი, პირველი რაც იყო ჩვენი მკინეული თემა, ეს იყო აფხაზეთი და ოსეთი, კახეთი ქონდა და იმერეთი მახსოვს და ამით ვიყავით გაეროს შტაბინაში, ჩვენ ორჯერ ვიყავით, აი ეს კატალოგი, რომელიც ჭიათურაში სურათები გადავიღეთ, აი სასტრაფო წესით დავბეჭდეთ მაშინ და 180 წარმომადგენელიაო გაეროში და გითხრეს, რომ აუცილებლად უნდა ბუკლეტი გაკეთდეს და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს გაგვეკეთებია. შემდეგ იყო კიდე მეორეთ მოწვევა და აი ეს იყო მე ალბათ საბაბი იმის, რომ გავაკეთეთ უფრო ფართო კოლექცია და ვიცი ვიყავით სტრასბურგში და ეს რომელი წელი გავატონ თამარ? ეს გასულ წელს და 4-ში უკვე გავხდით საერთაშორისო პალატის წევრები, თქვენ იცით და გავაკეთეთ ქართულ ბუკლეტიც კი გავაკეთეთ ამ თემაზე და ხო, მე საერთაშორისო არ შემიძლია კიდე ერთხელ თვალში მომხდა, იქ ძალიან ბევრი ქართ მომხდა და ისაც ვიცი ეს ქართული ელემენტები თქვენი ხაზია რაღაც ახალი და გული დამწყდე ხარ ვიცი რატომაც ტექნიკური მიზეზებით ბოლომდე არ გავიდა სიუჟეტი, იქ ბევრი კაბაა სადაც ჩანს ეს ყველაფერი და ძალიან კარგად ჩანს და მე ალბათ მივესალმები მხოლოდ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ქართულის ყველაფრის მომხრე და არ ვიცი ისაა და ძალიან ბევრი ოცნებები მაქვს და აი ეგ უნდა მეკითხე, ხა ერთი წუთი გვაქვს ჩვენ გაცემდას, რომ დარჩენ და მაინტერესებდა ხა ნუ ასე პერიოდში რა შეიძლება რომ ქონდეთ ოცნება. ის ძალიან რთული პერიოდია დღეს ალბათ ისე როგორც არასდროს, მაგრამ იმეც ვიტოვებ რომ არ გაგვწირავს უფალი ეს მარია მის წილხვედრი ქვეყანა და მე მაქვს ოცნება, აი ძალიან დიდი ოცნება, არ ვოცნებობ ჩემს დიდ სახლზე. მე მინდა მარიგოლდის იმედის სახლი მქონდეს, სადაც შეძლებს ისე რომ ყველას არ ყავს მდიდარი მამა, დედა, ბებია, ბაბუა, ან მდიდარი სპონსორი და ამიტომ მინდა და კიდევ რაღაცები მინდა იყოს ესეთი იმედის სახლი, სადაც ნიჭიერ ადამიანს ეცოდინება იმედი ექნება იმის, რომ ის რაღაცას შექმნის, თავის წარმოდგენაში რაღაც ჩანაფიქზე გააკეთებს, მოვა იმ მარიგოლდში და იმ თავის ოცნებას რეალობად აქვს. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს შორეული არ არის. იცით რა არის? მე იმედი მაქვს იმის, რომ ვიღაც
გამოჩნდება, რომელიც მოკიდებს ყველაფერ ამას. მე ვარ ადამიანი, რომელსაც შრომისთვის ვარ დაბადებული და სულ შრომობ და აი რაღაცა ხელი შეგვიძლია. მერთმა მოგცეთ აი ეს ენერგია, ენთუზიაზმი, რაც თქვენ გაქვთ და რასაც მე ვხედავ ამ წლების განმავლობაში, რასაც თქვენ გიცნობთ და მე ჩემი მაყურებლების გასაგონად მინდა თქვა და მსმენელების გასაგონად, რომ თქვენი წყალი გადმოსხმოდეთ ადამიანებს, რომელსაც უყვართ შრომა. დააფასეთ ესეთი ადამიანები, დააფასეთ ქართული საქმის გამკეთებლები, არა მნიშვნელობა ეს დიდი ქარხანა იქნება თუ პატარა მცირე საწარმო. ჩვენ ყველამ ჩვენი პატარა აგური რომ დავდოთ. დავდოთ კედელიც აშენდება ქალთომ თამარ ზუსტად რომელსაც მივეყნობით ძალიან მყარად. ძალიან დიდი მადლობა. უღრმესი მადლობას მოგახსენებთ მოწვევით. სამცხარო ცოტად როგორ გასაუბრებია, მაგრამ რას ვიზამთ? მე და მე ხშირად შევხვდებით ხოლმე ზურფას ტელემაყურებლობა, ეს იყო გადაცემა პირისპირ, მე გახალ ჟურნალისტი ბესო ჩუმიძე და მომავალ ხუთშაბათამდე 5:00-ამდე გემშოვებით. ნახვამდის კარგად ზანდებოდეთ.